ელმავალი არ არის და ფეხით გადაადგილება უჭირთ ხალხს 3 კილომეტრზე. ერთი კვირის განმავლობაში გათვალისწინებული იყო კომპანიის პრობლემები ელმავალთან დაკავშირებით და ფეხით გადაადგილდებოდი, მაგრამ ფიზიკურად უკვე შეუძლებელია გადაადგილება თან მუშაობა. ბაგირს გაუდა საექსპლუატაციო ვადა და ამ ბაგირის გამოსვლასთან დაკავშირებით დროებით აპირებენ ჩვენს გადაყვანას მინდელი შახტიდან, შესვლას უბრალოდ აქ ყველაფერ მობილიზაციას აქ გავაკეთებ და შევალთ მინდელი შახტიდან, მაგრამ აქ არის უნდობლობა მოსახლეობიდან, თანამშრომლებიდან გამომდინარე. ციციგურის სახელობის შახტის მეშახტეები ითხოვენ კომპანიის მხრიდან სარემონტო სამუშაოების დაწყებას, მოყვა პროტესტი.